საღამო მშვიდობისა მეგობრებო, პარასკევის საღამო 19:45 წუთი. იცით რომ სამშაბათი და პარასკევი ორმაგი ლოტოს საღამოა და არც დღევანდელია გამონაკლისი ჩვენი ონლაინ გათამაშების დასრულებისთანავე ერთ საათში რუსთავი 2-ზე 6:42 იწყება, ასე რომ მოასარით ლოტო.gz-ზე ონლაინ ბილეთების შეძენა 670,000 ლარზე მეტი იქ ჯეკპოტი და 340 ლარამდეა, 40,000 ლარამდეა სადღაც იქ მეორე კატეგორია. ეს ისე უბრალოდ ანონსი და სანამ ჩვენ გათამაშებას დავიწყებთ, სულ ყოველთვის რაღაცა ისტორიიდან ფაქტებს ვამბობთ ხოლმე და ძალიან საუკუნეებში მივდივართ. მინდა დღევანდელ დღეს უახლესი და უახლოესი ისტორიის ერთი ამბავი გაგახსენოთ და ცოტა შეგაშინოთ. 2020 წელს, სწორედ დღევანდელ დღეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ახალი კორონავირუსი გლობალურ საფრთხედ აღიარა და მერე კი გახსოვთ რაც დაიწყო და როგორც დაიწყო და ყველას გილოცავთ ვინც გამოვძვერით ამ ამბიდან. სხვათა შორის პირველი კორონავირუსი, როდესაც მე ვიგრძენი, სწორედაც რომ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის პირდაპირ ეთერში იყო და მოდი დავიწყოთ ახლაც ონლაინ გათამაშება. 2658 ტირაჟი ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა 220,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 11,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. 3 2 1 დავიწყეთ. არა, კარგად ვარ, ახლა კარგად ვგრძნობ თავს და იმედი გვაქვს რომ ყველა თქვენთაგანი კარგად გრძნობს თავს და შემართებით რომ დღეს კარგი რაღაცები მოხდეს. ოქროს ბურთი უნდა ამოხტეს. ოქროს ბურთო, აბა. შენ რითი შეგაშინოთ ახლა რომ ამოხდე? თხოვთ, ამოდი. და ჩამოგვიგორდი ხუთ ბურთთან ერთად, მე ექვსზე ძალიან გაგვახარე. პირველი ბურთი 30-ია. გავხსენით 2658 ტირაჟი, 30-მა გახსნა, ველოდებით მეორე ბურთს, ისე გუშინ რაღაც ძალიან საინტერესო კომბინაცია დაждდა. 21 არის მეორე ბურთი. ნახოთ აბა მესამე რა ზევით ავიდა თუ ქვემოთ ჩამოვიდა? ზევით ავიდა. 32 არის მესამე ბურთი სამი ბურთი ცნობილია, უკვე მეოთხეზე მივდივართ. ნახოთ აბა მეოთხეზე რას იზავს ლოტოტრონი. რაღაც ბოლო ორი გათამაშებაა, სულ ზემოთა ამბავი მოდის. ეტყობა ჯანზე არიან ბურთები. 27 არის მეოთხე ბურთი მეგობრებო. ოქროს ბურთო, ამოდი რა. ამოდი რა. არა. აი სულ ზემოთ-ზემოთო და ლოტოტრონმა ბოლო ბურთი ჩამოაგორა ერთიანი. და 2658 ტირაჟი ასეთი უცნაური კომბინაციით არის და მოდით გადავიმეოროთ ყველამ ერთად. 30, 21, 32, 27 და 1. ოქროს ბურთის გარეშე ვართ, ჯეკპოტი დღეს ვერ გათამაშდება. თუმცაღა თუ ხუთი ბურთი რომელიმე თქვენთაგან ახლა დაემთხვა, 11,000 ლარზე მეტი აუცილებლად გამოფრინდება თქვენსკენ. მანამდე კიდევ ერთხელ მეგობრებო, დღეს რუსთავი ორზე ერთ საათში 6:42-ის მორიგი გათამაშება გელოდებათ და ლოტო.gz-ზე უცებ შედით და შეავსეთ ბილეთები 600,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 300,000 ლარზე მეტი იქ რეკორდს ხსნის მეორე კატეგორია 6:42-ის ისტორიაში და აბა გელოდებათ ერთ საათში უკვე რუსთავი ორზე 6:42. ჩვენთან 811 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე შეადგენს 201 ლარს. ასეთი ამბავი იყო პარასკევს მეგობრებო 6:42 არ დაგავიწყდეთ რუსთავი ორზე, მე იქით კვირას დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.